მოგისალმებით ეგრევე რომ მე ვუბრალოდ ნუბი. ეს კი არის super light wireless mouse Maya X 8K 8K. პირველში მადლობა კომპანია Lamzu-ს რომ გამომიგზავნა ეს mouse იმისთვის რომ თქვენთვის მეჩვენებინა. თან რაღაც გამოსილება მიიღო მსგავს ვიდეოს ჩაწერის. და თან პირველად ვქონოდა wireless mouse-ი. უკაბელო მაუსი. გახსნამდე უყურებ ხუთს და ვხვდები რომ მსგავსი მაუსი არასდროს მჭერია ხელში. არასდროს დამბიდია ჩემი ხელი მსგავს მაუსზე. დავიწყოთ გახსნა. ის რა არის? ეს რა საოცრება, ესეთი ყუთი არასდროს არ გამიხსნია უბრალოდ. ყუთის გახსნა თუ ესე მომეწონებოდა ვერ წარმოვიდგენდი. მე ხატავები. აქეთ რა ხდება? ოუ, აქ რაღაცა სტიკერები გვაქვს, რომელსაც გამოვიყენებ შემდეგ. აი ესეთი. აქ ყოქ ისეთი რაღაც. პატარა ჩანთა არის. გახსნის დროს კიდე რაღაც უნდა გავხსნა შეგინდი. ან ჩანთაში გვიდევს კაბელი. აპელის თავში ჩანთა. გენიალური კომპანია Lamzu. გენიალური. განცდა გქონდეს რაღაც პრემია, პრემიუმ ნივთი გაქვს შეძენილი რა. ამაში კიდე გვაქვს. ოუ, აი ესეთი პატარა. ცაპუკლიტივით. აი ინსტრუქცია არის ეს ფლიანად მაუსზე. აი ესეთი. იდეალური. 8-30000 DPI 58 გრამი და ყველაზე საინტერესო რაღაც გველოდება კიდევ წინ, ეს არის 8000 ჰერცის თემა. საერთოდ ეს ამაუს აქ 4000 ჰერცი და სპეციალური რაღაც უნდა მოყვებოდეს მიმღები სპეციალური აისიც. აისიც. ჯობელიში მიმღებს მინა შევხედე. ეს არის სპეციალური მიმღები, რომელიც მოგცემს 8000 ჰერცს. თემატიკით მე დიდად ცოდნით არ გამოურჩევი ამ კუთხით. მოვიძიე ინფორმაცია ამ ჰერცებზე და ვიცი უკვე რა არის და უკვე გაოცებული ვარ წინას. ამიტომაც ნელ-ნელა ამ ყველაფერს განვიხილავთ. ეხლა კიდე მთავარი გმირი. აი ისიც. აი ამისთვის იყო ეს გენიალური ყუთი. ყუთს ვერ მივიწყებ უბრალოდ. ყუთი რა იყო და ეს რა იქნება? მოდი კლიკის ხან ვინახოთ. საუცაცუბოქია. მოვაშოროთ ახლა ეს. ეს გვიწერია მოვაშორეთო. იმათვის ვინც არ იცის აქნას. მოვაშოროთ. და მე ვიღებს ეს ცეთამბებს. დიდი თუ გაფუჭდა, აი შემცველებიც აქვს. ო, გვაქვს ასევე ესეთი საინტერესო რაღაც. ასევე ზედამხარეთ შეგვიძლია შევცვალოთ, ესეთი კლიკები შევცვალოთ. გონი ბევრად კარგ რაღაცას მივიღებ ამ ორნამენტებში. გენიალური ამბავი. ახლა გადავიდეთ გამოყენებაზე. ვიღებ ჩვენი 8000 ჰერცის მიმღებს, ვაკავშირებთ კაბელთან და USB-თი ვაერთებთ უკვე კომპიუტერს. ასევე მაუსის ქვევით გვაქვს ესეთ პატარა ღილაკი. ამ ღილაკის დაჭერით ვწვლით DPI-ს. ეს არის Lamzu-ს ოფიციალური საიტი, სადაც პროგრამულად უკავშირდებით და პროგრამები რო არის სპეციალური რაღაცა მაუსისთვის და შემდეგ რო დავინახოთ ეს ინფორმაცია ამ პოლინგრეიტის შესვლაზე DPI-ს შესვლასთან დაკავშირებით, პოლინგრეიტის შესვლასთან დაკავშირებით, ფერების შესვლაზე გავსი რაღაცები. მოკლედ ეს ყველაფერი არის საიტზე, ბრაუზერში შეგიძლიათ გააკეთოთ Lamzu-ს აქ ისეთი შესრულება, მაგალითად რამდენზეა დატენილი ეს ამასაც ნახულობ ჩვეულებრივ საიტზე. აქ გვაქვს DPI-ს მაჩვენებლები, DPI ესეთ ფერებით გამოიყოფა, მაგალითად აქ რო გადავრთავ ესე თეთრი ფერი არის, მიუთითეს მოდი აბა ჯირო იყოს. აქვია რე კონფერმი. ესე ხო კონფირმებთ, მოდი ლურჯი დავაყენოთ. აი ესეთი ლურჯი ფერი იყოს 1600-ის მაგალითად, 3 მაგალითად იყოს ეს მწვანე. გვაქვს ხოლმე მწვანე 400 ეს გვაქვს, 800-1600-ი, ამ 200-6400. როგორც ვიღეთ 30000 შეგვიძლია გქონდეს აი ისიც. ოჰო, საოცარი სიჩქარეა. იმედია მივაღწევ აქამდე. აი ეს. ეს ფერები ახლა სად ჩდება ჩვენთვის? ჩვენ სად ვხედავთ ამ ფერებს? აი აქ გაჩვენებ. DPI-ს შემცველი ღილაკი ხარეთ და გვაქვს. და როცა DPI-ს სული, აი ესეთი ფერება თანათებს, აი ესეთი ეკრანზე ცოტა სხვანაირ, თქვენთან ცოტა სხვანაირად გამოჩნდება ეს ფერი. ეს ლურჯის, აი ხარო შევცვალეთ და ეს ესე მწვანე, რომელიც ახლა დავაყენე, 3200-იანი, რაღაც ის არის, ანუ რო ვაკლიკავთ DPI-ს სულის და ფერები შეგვიძლია დავიმახსოვროთ ახლა რომელ DPI-ზე ვართ. ეგ ამბავი არის. Polling rate-ის შეცვლა გვაქვს 1000-ი აყენი 2000-ი და 8000 შეგვიძლია მივაღწიოთ. Polling rate-ი არის სიჩქარე, თუ რა სიჩქარით აგიქოვს კომპიუტერი და ინფორმაციას მთლიანად მაუსის მდებარეობაზე. ანუ 8000-ი წამში
სიჩქარით აღიქოს კომპიუტერი და ეკრანი მაუსის მდებარეობას ახლა და ამისთვის არის რომ რაც უფრო მაღალი ფრეიმ რეიტი არის თამაშებში უფრო აი სწრაფი რეაგირება სადაც საჭირო იქ უფრო მარტივად უფრო სუსტად მივა ეს ჩვენი მაუსი უფრო სწრაფად მოვა ინფორმაცია ჩვენამდე რაც უფრო მაღალი იქნება ეს ჰერცები და თუ ეს თამაშებისთვის არ გინდათ ეს მაუსი და უბრალოდ რაღაცა ვიდეოებს უყურებთ ხანდახან ჩათაობთ გავსი რაღაცა ბრაუზინგისთვის გჭირდებათ ამ შემთხვევაში არ არის ეს ფოლინგ რეიტის რაოდენობა დიდად მნიშვნელოვანი 1000-ის დაბლა ფოლინგ რეიტიც ნორმალური არის რაღაც ჩოლებრან ვაბისტუბოთ აი იმ თამაშები სადაც ეს ჩქარი გადაწყვეტილებები საჭირო არის იქ არის საჭირო მაღალი ფოლინგ რეიტი და ის საერთოდ იმათვის არის ვისაც მაღალი გაფართოების კარა და მაღალი ჰერცის ეკრანი ვისაც აქვს იმათვის არის ეს და მაღალ FPS-ზე ვინც თამაშობენ რომ აი ეს სიჩქარი იქ არის უკვე გადამწყვეტი და მნიშვნელოვანი რა პროცესის სწრაფ რეაქციებზე გვაქვს აქ მოკეთ აი ესეთია ჩვენი Lamzu MAYA X კიდევ ერთხელ მადლობა ამ კომპანიას რომ მომცა საშუალება გამეკითხებინა ეს ყველაფერი ეს ვიდეო მე ჩვენებიდან თქვენთვის მეც ქონოდა ესეთი გამოცდილება ცხოვრებაში დალაიქეთ ვიდეო რომ იქნებ მომავალში კიდე მომეცე საშუალება ის გავსი ვიდეოები გადავიღო და დაწერთ კომენტარებში ამდენად მოგწოთ თქვენ ესეთი განხილვის ვიდეოები ან არ მოგწოთ ან რაში წვლედით რა გინდათ უფრო რა დაგაკდათ განხილვის ვიდეოდან აი მას თუ დაკომენტარებთ გავითვალისწინებ მომავლისთვის